რომლებმაც ნაციონალური მმართველობის დროს სასამართლო სისტემის იმიჯი შელახეს და უდანაშაულო ადამიანების ბედი განსაზღვრავს, ისევ რჩებათ უფლება იმსჯელონ სამართლიანობაზე. ნაწილი ამბობს, რომ რეჟიმის მსხვერპლი იყო და ამით ცდილობს სასამართლო ხელისუფლების ნდობის მოპოვებას. ნაწილი აღიარებს ადეიშვილის გავლენებს და რეპრესიულ სასამართლოს. აღიარება კარგია, მაგრამ ეს დაშვებულ შეცდომებს ვერ გამოასწორებს, მით უფრო თუ საქმე ადამიანების სიცოცხლეს და ღირსებას ეხება. ამის ერთ-ერთ მაგალითად სულხან მოლაშვილისთვის გამოტანილი საბედისწერო განაჩენი შეგვიძლია მოვიყვანოთ. ახლა იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ უნდა თქვას მთავარი სათქმელი. საქმე გვაქვს სასამართლო ხელისუფლებისთვის გამორკვევის თუ თვით დაკნინების პროცესთან. ანუ შესწევს თუ არა საბჭოს იმის უნარი, რომ გამიჯნოს შელახული რეპუტაციის მქონე მოსამართლე თემიდას ნამდვილი მსახურისგან. გახმაურებული და სკანდალური საქმეების მოსამართლეებმა მანტიის უბადოდ მოსაპოვებლად ბრძოლა გადამწყვეტ ფაზაში შეიყვანეს. განაცხადი იუსტიციის უმაღლეს საბჭოში შეიტანეს, გასაუბრება გაიარეს და ახლა შედეგებს ელოდებიან. მანუჩარ კაპანაძე ერთ-ერთია იმ მოსამართლებს შორის, რომელსაც უვადოდ დანიშნვა სურს. მან 2005 წელს სულხან მოლაშვილი დამნაშავედ ცნოდა 9 წლით პატიმრობა მიუსაჯა. ეს საქმე ერთ-ერთი იყო, რომელიც საქართველომ სტრასბურგის ევროპულ სასამართლოში წააგო. ვერდიქტში ჩაიწერა, რომ მოლაშვილის მიმართ დაირღვა თავისუფლებისა და ხელშეუხებლობის უფლება, იყო წამების და არაადამიანური მოპყრობის ფაქტები. უვადო მსაჯულობა უნდა გიორგი გოგინაშვილსაც, რომელმაც 2011 წელს ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებულ სერგო თეთრაძეს პატიმრობა შეუფარდა. თეთრაძე ციხეში წამებით მოკლეს. უვადოდ მოსამართლეობის სურვილი აქვს დავით კეკენაძეს, იმ მოსამართლეს, რომელმაც 2006 წელს დამნაშავედ ცნო ნორა კვიციანი და 6 წლითა და 6 თვით პატიმრობა მიუსაჯა. კვიციანმა ციხეში უკანონოდ 6 წელი გაატარა. წლების შემდეგ ის ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ უდანაშაულოდ ცნო. უვადო მოსამართლეობა უნდა კობა გოცირიძესაც. მოსამართლე გოცირიძემ 2012 წელს ქართული ოცნების დამფუძნებელი ბიძინა ივანიშვილი 126 მილიონი ლარით, კახა კალაძე კი 17 მილიონი ლარით დააჯარიმა. მოსამართლის ეს გადაწყვეტილება პოლიტიკურ დევნად იქნა შეფასებული. სასამართლოს მიმართ პრეტენზიები თუ აქვს ვინმეს, ეს აქვს ქართულ ხალხს. მე უბრალოდ აქ ვარ როგორც ამ პრეტენზიების გამხმოვანებელი. ხალხის სახელით სასამართლოს მიუკერძოებლობა და დამოუკიდებლობა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მუშაობის ერთი თვისთავზე ანა დოლიძემ ეჭქვეშ დააყენა. მოსამართლეებს სინდისი ხელისუფლების ანგარიშ შვალდებულება შეახსენა. ორივეს ერთად კი ის მოსამართლეები, რომელთა მიერ გამოტანილი გამამტყუნებელი განაჩენები გამამართლებლით შეიცვალა. ეს სისტემა შექმნა თავის დროზე ზურაბ ადეიშვილმა და ეს იყო ვერტიკალური კონტროლი. ზევიდან ქვევით. ადეიშვილი აღარ არის დიდი ხანია ხელისუფლებაში, მაგრამ ეს სისტემა არ დაანგრეულა. ეს სისტემა თუ არ დაეკვემდება რა აქტიურ რეფორმას, ჩვენ ამ უვადო დანიშნების და ზოგადად საბჭოს ჩაკეტილობის შედეგებს ვიხილავთ მომავალი 10, 20 და 30 წლის განმავლობაში. ეს შედეგები იქნება სავალალო. სისტემა, რომ წლების განმავლობაში ხელისუფლების გავლენის ქვეშ იყო, ეს ორმა მოსამართლემ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გასაუბრებისას დაადასტურა. რომელმა მოსამართლეებმა აღიარეს ყოფილი ხელისუფლების გავლენის ქვეშ ყოფნა, უცნობია. სხდომა დახურული იყო. ასეთი შეკითხვები იყო მაგალითად, თუ როგორ აფასებენ მოსამართლეები იმ ვითარებას, რომ სასამართლო იყო ზეგავლენის ქვეშ, რას ფიქრობენ ისინი დღეს რა ვითარება და გეტყვით, რომ ორმა მოსამართლემ, რომელსაც მე ვკითხე, აღნიშნული შეკითხვა თქვა, რომ მათზე ნამდვილად იყო წლების წინ ზეწოლა, გავლენა, რომელსაც ხშირ შემთხვევაში აი ამ ორივე მოსამართლეთან ერთმა თქვა ყოველ შემთხვევაში, რომ დატოვა თანამდებობა და მე დაბრუნდა ისევ სისტემაში. ადეიშვილის ნარჩენებად მოხსენიებული მოსამართლეები წლების წინ მიღებულ გადაწყვეტილებებზე არ საუბრობენ. თუმცა საბჭოს არამოსამართლე წევრის განცხადება პირად შეურაცხყოფად მიიღეს უვადოდ გამწესების მსურველმა სხვა მოსამართლეებმა. ერთ-ერთი ლეილა მამულაშვილია, მოსამართლე 16 წლიანი სტაჟით.
მე არ დავნიშნული ვარ ბატონი ბადეიშვილის დროს, მე შევარდნაძის ძანებულები თავარ დანიშნული 2002 წელს. Არც კომპეტენცია არ მაკლია, არც კეთილსინდისერება არ მაკლია და არც შესაბამისი განათლება იმისათვის, რომ ქალბატონ ანას ვთქვათ, მე მოვეხსენიებინი ადეიშვილის ნარჩენად. ამდენად, როდესაც ვიღაცა ერხება ჩემს ღირსებას, პატიოსნებას, ინდის, ჩემს ნამსახურებას, მეს უკვე გენმაღეზიანებს, აღმაშფოთებს. Საპელაციო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა გამხილველი მოსამართლე კოლეგების მისამართით გამოთქმულ შეფასებებს დისკრედიტაცია დაფასებს. ლომიძე შიშობს, რომ ამ განცხადებებმა შესაძლოა სასამართლო სისტემის პარალიზება გამოიწვიოს. არ შეიძლება და დაუშვებელია მოსამართლეების მიერ წარსულში მიღებული გადაწყვეტილებების გამო, მათ შორის გახმაურებულ საქმეებზე მიღებულ გადაწყვეტილებებზე, ცალკეული პირების უარყოფითი შეხედულებები და დამოკიდებულება გახდეს მოსამართლის მუდმივად დანიშნვაზიან დაწინაურებაზე უარის თქმის საფუძველი. Процес აკურდება მესამე სექტორი, არასამთავრობო ორგანიზაციები სასამართლო სისტემის მეტ გამჭვირვალობას მოითხოვენ და ამბობენ, რომ მოსამართლეების უვადო გამწესება უნდა ემსახურებოდეს სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობასა და მიუკერძოებლობას. Სწორედ ის მოსამართლეები, რომლებიც წლების განმავლობაში ასოცირდებოდნენ უსამართლო მართლმსაჯულებასთან, არამარტო დარჩნენ სასამართლო სისტემაში, ხშირად დაწინაურდნენ და გაიმყარეს თავისი პოზიციები. ამიტომ აქ ჩვენ ხედავთ, როგორც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მუშაობის არსებით პრობლემებს, გადაწყვეტილების მიღების დასაბუთების თვითნებობის სერიოზულ პრობლემას, ასევე ამ ჯგუფის კიდევ უფრო გაძლიერების პრობლემას, რომელიც წლები არსებობს სასამართლოში. ძალიან დიდი პრობლემაა მოსამართლეთა შეერჩევა დანიშნვის პროცესი, რომელიც უკვე რამდენიმე წელია ამ პირობებში მიმდინარეობს, როდესაც არ არის გამჭვირვალე პროცესი და არის ერთი ძლიერი ჯგუფი სისტემაში, რომელიც სრულად აკონტროლებს სისტემის როგორც ადმინისტრაციული მართვის მხარეს, ისე შესაძლოა არსებობს ეჭვები, რომ ისინი შესაძლოა აკონტროლებდნენ მოსამართლეთა მიერ მიღებულ გადაწყვეტილებების შინაარსაც. ძალიან მარტივ ინფორმაციის თავისუფლების დავებზე იღებდნენ სრულად მიუღებელ გადაწყვეტილებებს პრაქტიკულად და დაგვცინოდნენ ჩვენ სასამართლო პროცესებზე თავიანთი გადაწყვეტილებებით. ამ ფონზე სასამართლო ხელისუფლების სახელი დღეს საუბარი ემადემენებს ხვიდან, რა თქმა უნდა იწვევს კრიტიკას და რა თქმა უნდა იწვევს გაღიზიანებას საზოგადოებაში. ამიტომაც თუ ხელისუფლება გზნობს პასუხისმგებლობას, რეფორმა უნდა იყოს რეალური და ეს არ უნდა იყოს ფრაგმენტული ხასიათის. წარსულის გამოცდილებაზე დაყრდნობით ყოფილი ადვოკატი და ახლა უკვე პოლიტიკოსი ფიქრობს, რომ სასამართლოს დრო სჭირდება თვით გამორკვევისთვის. Სწორი უკენი დროსაც დავდეკით იმ გზაზე, მაგალითად რამდენიმე წლის წინ, როდესაც თქვით, რომ სასამართლო სისტემას ჭირდება თვითგამორკვევა, ჩვენ ჯობია რაღაც მორალურად შეიძლება თქვათ მისაღები არ იყოს გადაწყვეტილება, მაგრამ მათ მივანდოთ და სასამართლო განვითარდეს ამგვარად. ქირურგიული ჩარევა სასამართლო სისტემაში იქნება დამღუპველი ჩემი აზრით ქვეყნისათვის. მართველი გუნდი არმალავს, რომ კანონმდებლობა ამ მიმართულებით დასახვეწია. Მე ვფიქრობ, რომ დამოუკიდებლობის კუთხით, ჩაურევლობის კუთხით სასამართლო მნიშვნელოვანი გზა გაიარა. უფრო მეტად ვფიქრობ, რომ აქვს ანგარიშვალდებულების პრობლემა. ეს არის დისციპლინური პასუხისმგებლობა, რაც უნდა დგებოდეს ასეთ შემთხვევაში და რაც ხარვეზით მუშაობს. ამიტომ ეს არის სწორედ ის მიმართულება, სადაც მე ვფიქრობ, რომ ჩვენ როგორც საკანონმდებლო ორგანო დამატებით ნაბიჯები უნდა გადავდგათ. მოსამართლე გადაწყვეტილებას სახელმწიფო სახელით იღებს. მოსამართლის დისციპლინური პასუხისმგებლობის საკითხი არ დგება მის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების გამო. ამ გადაწყვეტილებების კანონიერების შემოწმების გზა მისი ზემდგომ ინსტანციაში გასაჩივრება. მეორე ინსტანციამ შესაძლოა გადაწყვეტილება შეცვალოს და მსჯავრდებული გაამართლოს კიდეც, მაგრამ გამართლებულ პირს მხოლოდ მორალური და მატერიალური ზიანის მოთხოვნის უფლება აქვს. როდის იყო მიკერძოებული და როდის ობიექტური მოსამართლე, ამის შეფასება რთულია. უვადოდ დანიშნა მოსამართლისთვის დამოუკიდებლობის მეტი გარანტია, მაგრამ არა იმუნიტეტი. Unda itkvas rom uvadot danishnats ar aris imis saputzveli rom tu tsarsulshi mosamartles khonda raime individualuri gadatstoma braleuloba rom misi phari gaxtes mudmivi mandati mosamartlis mudmivi mandati mas ver daitsavs tu ki aghmochteba rom tsarsulshi mas ragats individualuri gadatstoma khonda da shesabamisat dadgeba misi pasukhisgeblobis sakitkhi მოსამართლეების კონკრეტულ საქმეებზე საუბარი არაკორექტულად და არაეთიკულად მიაჩნიათ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში. ამ საკითხზე გასაუბრებაზე საბჭოს წევრებს კითხვის დასმის უფლებაც არ აქვთ. მოქმედი რეგულაცია მოსამართლეების წარსულს მხოლოდ შემთხვევით შერჩეული ხუთი საქმით აფასებს. მათ შორის შესაძლოა საერთოდ ვერ მოხდეს გამამტყუნებელი განაჩენები, რომლებიც წლების შემდეგ გამამართლებლით შეიცვალა. გამოდის, რომ ხშირ შემთხვევაში მოსამართლეების კვალიფიკაციას სწავლობენ და არა კეთილსინდისიერებას. გარემოება მოსამართლებს თანაბარ პირობებში არ აყენებს. საზოგადოება კი ხშირად განმარტებების გარეშე რჩება.
იუსტიციის უმაღლეს საბჭოს აქვს ვალდებულება, ერთ-ერთი ვალდებულება არის ის, რომ გამოითხოვოს მოსამართლის მიერ განხილული საქმეები, ოღონაც შემთხვევითი შერჩევით ხდება ამ საქმეების გამოთხოვა. რა თქმა უნდა, გაითვალისწინოს ის, თუ როგორ იხილავს მოსამართლე საქმეებს სხვა იმ სხვა ბევრ დოკუმენტაციასთან ერთად, დაწყებული მაგალითად იმით, თუ რამდენჯერ აქვს შუქნიშანზე გავლის წესები დარღვეული, დამთავრებული იმით, რამდენჯერ აქვს დაგვიანებული, ისე ვთქვათ, კრედიტის გადახდის ვალდებულება. ძალიან ბევრ ინფორმაციას ამუშავებს იუსტიციის უმაღლეს საბჭო და ეს არის დაახლოებით ორთვიანი პროცესი. მოსამართლეობა დააკმაყოფილებს ორ მთავარ კრიტერიუმს, ეს გახლავთ: კომპეტენცია და კეთილსინდისიერება. მე ყოველთვის ვცდილობ, რომ გავითვალისწინო წარსული საქმიანობა და მხოლოდ გასაუბრებით უნებრივი არ მივიღო გადაწყვეტილება. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების შეფასებებზეა დამოკიდებული, ვინ მოირგებს უვადოდ მოსამართლის მანდიას. ეს კიდევ ერთი ტესტია, რომლის ჩაბარებაც ქართულ მართლმსაჯულებას მოუწევს. ამ პროცესმა უნდა აჩვენოს, ადგას თუ არა სასამართლო სისტემა თვით გამორკვევას ის გზას და გამიჯნოს თუ არა შელახული რეპუტაციის მქონე მოსამართლეებს თემიდას ნამდვილი მსახურებისგან. კეთილსინდისიერება და კომპეტენცია საბჭომ ღირსეული გადაწყვეტილება ახლა უნდა მიიღოს წინააღმდეგ შემთხვევაში მოსამართლეს, რომელსაც უვადოდ დანიშნავენ საპასიო ასაკამდე აღარავინ შეამოწმებს. გავაგრძელოთ.